გამარჯობა, მოგესალმებით ეკომეგობრული პოდკასტიდან, რომელსაც წარმოგიდგენთ სპეციფიური ნარჩენების მართვის ასოციაცია Wasteless-ი. მე მის წამყვანი ნინო ბარჯაძე ვარ. მინდა თავიდან ვიკითხოთ, რომ ძალიან გვიხარია თქვენი გამოხმაურება ჩვენს ვიდეოებზე. ხშირად გწერთ, რომ მნიშვნელოვან საქმეს ვაკეთებთ და თუ გსურთ, რომ თქვენი წვლილით შეიტანოთ ამ საქმეში, აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი და გააგრძელეთ ვიდეოების მოწონება. დღევანდელ თემას რაც შეეხება, დღეს ვსაუბრობთ ცირკულარულ ეკონომიკაზე და ნარჩენებზე, როგორც ახალ რესურსზე და ჩვენი სტუმრები არიან Wasteless-ის დამფუძნებელი ბატონი გიორგი გულიაშვილი და აკაკი ჩიქვინიძე, ცირკულარული ეკონომისტი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოხვედით და მოდი აკაკი ზოგადად დავიწყოთ, რა არის ცირკულარული ეკონომიკა, ან რა განასხვავებს სტანდარტული, ასე ვთქვათ, სწორხაზოვანი ეკონომიკისგან, რითი განსხვავდება? პირველ რიგში გამარჯობათ, მოგესალმებით, მადლობთ დაპატეჟებისთვის. პირველად ვიღებ მონაწილეობას პოდკასტში, მაგრამ მე მგონი საინტერესო გამოცდილება იქნება დღეს, ხო? კი, ნახმოვარ. მე უფრო ველოდებოდი, რომ კიდე ეს მიკრო ის იქნებოდა, რა ქვია, ყურსასმენელი, მაგრამ ეს რადიოს ფორმატია, კარგი. რაც შეეხება ცირკულარულ ეკონომიკას, ახლა თქვენ რაც კითხვა ბრძანეთ, ეს ძალიან ისეთი მე მგონი ამ კითხვას ჩვენ უნდა გავცეთ უფრო ბოლოს. პასუხი, იმიტომ რომ ჩვენ ისეთ რაღაც დეტალებზე გვექნება ახლა მე ვფიქრობ საუბარი, რომ უკვე ბოლოს მაყურებელმა უნდა თვითონ ჩამოაყალიბოს თავისთვის რა არის ცირკულარული ეკონომიკა. ამიტომაც ახლა რაღაცა ზუსტი პასუხი არ არსებობს. საერთოდ მეც სამეცნიერო სფეროში, როცა მე ვწერდი დისერტაციას 2022 წელს, მაშინ 116 დეფინიცია არსებობდა რა არის ცირკულარული ეკონომიკა. დარწმუნებული ვარ, რომ დღეს უფრო მეტი იქნება. ამიტომაც 116 დეფინიციიდან რომელი არის სწორი, ან რომელია მართლა აქტუალური, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, ცირკულარული ეკონომიკა არის უფრო ასე ვთქვათ, მეცნიერება, რომელიც ასე არ შეიძლება შაბლონით აიღო და გადაიტანო. ეს არის კონკრეტულ რეგიონს, კონკრეტულ ქვეყანას, კონკრეტულ სიტუაციას მორგებული მეცნიერება. იმიტომ რომ საერთოდ ცირკულარული ეკონომიკა ეს არის ეკონომიური მოდელი, ეს არის ეკონომიკა. ეს არ არის ბუნების დაცვის რაღაცა სფერო, ეს არ არის ეკოლოგია, ეს არ არის მდგრადი განვითარება, ეს არის სუბთად ეკონომიური მოდელი, ეკონომიკური გათვლებით. ამიტომაც ეკონომიკა ყველა ქვეყანაში არის ინდივიდუალური. ამიტომაც ყველა ქვეყნისთვის და ყოველი რეგიონისთვის ცირკულარული ეკონომიკა იქნება თავისებური. პლუს ამას ემატება ის, რომ არის რაღაცა დონეები, ხო? დასაწყისი დონე, საშუალო დონე, advanced levels, რასაც ეძახიან ნელ-ნელა, როცა ქვეყანა იზრდება, ის დეფინიციაც იცვლება. ანუ ცირკულარული ეკონომიკა შეგვიძლია განვიხილოთ როგორც გაუმჯობესებული ვარიანტი იმ სტანდარტული, ასე ვთქვათ, ეკონომიკური მოდელისა? გაუმჯობესებული ვარიანტი რის საფასხოდ შეიქმნა, ასე ვთქვათ? ნახეთ, აი მე თქვენ ხო გაქვთ პოდკასტი, ხო არის? აი თქვენ როგორ ხართ ამ სფეროში თქვენ ჩახედული? აი შეძლების დაკვარ. მაშინ მე ყველა თქვენ მაყურებელს ერთ კითხვას დავსვამ. აი ადამიანის გაჩენის მომენტიდან, რაც ის გაჩნდა ამ დედამიწაზე, ხო? რას აკეთებს ადამიანი თქვენი აზრით? აი, თქვენი აზრით, ავითარებს ცივილიზაციას, ალბათ ეს ყველაზე ისეთი პასუხია. აი, როცა ადამი და ევა გადევნეს, ასე ვთქვათ, ბაღიდან, ხო? და დაიწყეს დამოუკიდებელი ცხოვრება. რა იყო, რაც ადამა და ევამ თქვენი აზრით პირველი ნაბიჯები დაიწყეს? ეხლა შეიძლება კომფორტის შექმნა, მაგრამ რის ხარჯად შრომა. არა, მე ვფიქრობ, რომ პირველივე წუთიდან რაც ადამიანი შეიქმნა, ადამიანი ებრძვის ბუნებას. პირველივე წამიდან. კი, ესეც. იმიტომ რომ ალბათ კომფორტის გულისხმობს, რომ ცდილობს, რომ თავის თავზე მოირგოს ის რაღაც თავის გარემო პირობები. დიახ, მოირგოს, მაგრამ გაანადგუროს ბუნება, გაანადგუროს ეკოსისტემა. დღეს ჩვენ რას ვაკეთებთ? ხო, ჩვენ ვაშენებთ გზებს,
ვაფუჭებთ, ანუ ვანადგურებთ ეკოსისტემას, ხო? ჩვენ თუ ავიღებთ მაგალითად ბრაზილიაში, რატომ იჩეხება ამაზონის ტყეები? იმიტომ რომ იქ ბრაზილიელი ფერმერები თესავენ ასე ვთქვათ აგროკულტურებს და ასე ვთქვათ აგროკულტურის გამო იჩეხება ამაზონის ტყეები. ხო? ადამიანმა პირველივე წუთიდან დაიწყო ბუნებასთან ბრძოლა. იმისთვის რომ შეექმნა თავისი კომფორტი. მოდით ასე დავარქვათ მაშინ. მაგრამ ადამიანს არასდროს არ გაუჩნდა იმის იდეა, რომ რატომ არ შეიძლება მე ვიმუშაო ბუნებასთან ერთად, ასე ვთქვათ სინერგიაში, ანუ ერთად ვიმუშაო ბუნებასთან ერთად და მივახციო ის ჩემი კომფორტი. ეს არავის არ გაუჩნდა ეს კითხვა. ჩვენ ბოლო ჩვენი ცივილიზაცია ყველაფერს ვანადგურებთ. ჩვენ ფიქრობთ, რომ ჩვენ თუ ავაშენებთ ქარხანას, გავიყვანთ გზას, რაც შეიძლება მეც დავთესავთ, რაც შეიძლება ძლიერი ტექნოლოგიებს ჩაუშვებთ, ჩვენ ვიქნებით ბედნიერები, ჯანმრთელები და წარმატებული. სამწუხაროდ ეს მოდელი აღარ მუშაობს დღევანდელ სისტემაში. ამიტომაც ცირკულარული მოდელი არის ის, რომ ეს ლაპარაკობს, რომ შენ უნდა შექმნა ინდუსტრიალური სისტემები, რომელიც არის დაფუძნებული living system, როგორ ვთქვათ, ცოცხალ არსებებზე. ანუ შენ უნდა ნახო ბუნებაში ზუსტად იგივე პროცესები და გადმოიტანო ინდუსტრიალურ სისტემაში. ზუსტად ეს არის სკოლა ბიომიმიკრია, რასაც ერთ-ერთი სკოლა არის, რასაც არის დაფუძნებული, ასე ვთქვათ, ცირკულარული ეკონომიკა. საერთოდ არის 7 სკოლა, რასაც დგას ეს მეცნიერება. და ბიომიმიკრია ზუსტად ეს არის, რომ ნახე იქ რა არის და მე გადმოიტანე. და ამით შეამცირე შენი რაღაც მავნეზე გავლენა, აბარა და პლუს ამას შენ როგორც ბიზნესი, როგორც ორგანიზაცია იღებ ძალიან ბევრ სარგებელს. ამაზეც ჩვენ ვისაუბრებთ. კი ბატონო. ამიტომაც ეს არის სხვადასხვა ფილოსოფია. თუ ლინიური ეკონომიკა, ხაზური ეკონომიკა, რასაც ინგლისურენოვან გამომცემლობებში და მეცნიერები ეძახიან machine world, ანუ მანქანების ასე ვთქვათ სამყარო. ჩვენ ცირკულარულ ეკონომიკაში ვეძახით living worlds. ანუ ჩვენ ვართ ზუსტად დაფუძნებული იმ ეკოსისტემურ პრინციპებზე, რაც არსებობს. ჩვენ არ გვჯერათ ცირკულარულ ეკონომიკაში, რომ არის ნარჩენი. იმიტომ რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ყოველი ნარჩენი არის შემდეგი პროცესის დასაწყისი. რაც ასე ვთქვათ, ლინიურ ხაზურ ეკონომიკაში ეს არ არის. ხაზური ეკონომიკა როგორ არის? Take, make, waste. ხო, ანუ აიღე, დაამზადე, გადააგდე. ჩვენ ამას ასე არ ვფიქრობთ. აი ეს არის ჩვენი ორი ფუნდამენტალური განსხვავება. ამიტომაც ხაზურ ეკონომიკაში არის ასეთი იდეა waste management-ი, რატომ არის სოფლიოში waste management-ის კომპანიები. თავარი აზრი რა არის ამ waste management-ის კომპანიებს? აკრიფონ ნაგავი და გადააგდო, ხო? ჩვენ ცირკულარულ ეკონომიკაში ლაპარაკობთ, ჩვენ გვაქვს resource management, ანუ ჩვენ ყველაფერს უყურებთ როგორც ნედლეულს. მათ შორის იმ ნარჩენსაც, რომელიც დიახ. ამიტომაც ჩვენ არ ვფიქრობთ, რომ საერთოდ არსებობს ნარჩენი. ნებისმიერი ნარჩენი ეს არის რესურსი, ეს არის შემდეგი პროცესის ნედლეული. ეს არის ჩვენი ორი ფუნდამენტალური განსხვავება. ძალიან საინტერესოა და რადგან უკვე ვახსენეთ ნარჩენები, ბატონო გიორგი, თუ შეიძლება ვეისლესი რასაკეთებს ეს რომ აგვიხსნათ კონკრეტულად რა ტიპის ნარჩენზეა საუბარი და მე ნელა შევიდეთ იმ სიღრმეში თუ რამდენად კარგად ხდება ათვისება ნარჩენების. კი ბატონო, მოგესალმებით. ნინო, პირველ რიგში მივესალმებით ჩვენ მაყურებელს, აგრეთვე მოგესალმებით. მოგესალმებით. ძალიან სასიამოვნოა დღეს შეხვედრა თქვენთან და ამ თემაზე საუბარი. ვეისლესი არის როგორც თქვენ ახსენეთ, სპეციფიკური ნარჩენების მართვის ასოციაცია და ჩვენ ვართავთ 4 ტიპის ნარჩენს. ეს არის ელექტრომოწყობილობები, აკუმულატორები და ბატარეები, საბურავები და ზეთები. ანუ ჩვენ საქართველოში ეს კანონმდებლობა 2022 წლიდან შევიდა ძალაში, 4 ტექნიკური რეგლამენტია და ეს უკვე ახლებურად განმარტავს ამ ტიპის ნარჩენების მართვის პრინციპებს და შესაბამისად ყველა იმპორტიორს და მწარმოებელს დაევალა, რომ
რომელიც ამ ტიპის პროდუქტებს აწარმოებს ან შემოაქვს საქართველოში, მათ დაევალათ, რომ ბოლომდე მიხედონ მათ თავიანთ პროდუქტებს, ანუ სასიცოცხლო ციკლის ბოლომდე. ეს ნიშნავს, რომ ის რო ნარჩენად იქცევა, მათ უნდა შეაგროვონ და გადაამუშავონ და სწორად მოეყრեն. ამ მიზნით არის შექმნილი Waste-less-ი და ჩვენ ვართ კოლექტიური MGV ასოციაცია, ეგრეთ წოდებული, ვაერთიანებთ 15,000 იმპორტიორ და მწარმოებელ წევრს და მათი სახელით ვაგროვებთ ამ 4 ტიპის ნარჩენს. და რა თქმა უნდა, შესაბამისად ვავითარებთ ინფრასტრუქტურას, შეგროვების პუნქტებს, ცენტრებს და შემდეგი ეტაპი იქნება გადამუშავება. ეს რამდენად ახლა შეგროვების ინფრასტრუქტურა, ვიცით რომ საკმაოდ კარგად გაქვთ გამართული, ასე ვთქვათ, გადამუშავება რამდენად ხერხდება ადგილზევე. შეგროვების ინფრასტრუქტურაც ჯერ არ არის იმ კონდიციაში, როგორც ჩვენ გვინდა რომ იყოს. ნუ სხვა ნარჩენებთან შედარებით სპეციფიკური ნარჩენები ყველაზე. ერთი რაც უნდა ვთქვათ, რომ პირველად დავიწყეთ სისტემურად ნარჩენების მართვა და ამას არ აკეთებს სახელმწიფო, არამედ აკეთებენ კერძო ორგანიზაციები, ხო? აქამდე თუ არც აი აკაკიბანს ახსენა რომ waste management კომპანიები არსებობენ ეხლაც, მაგრამ ნუ მათი საქმიანობა, ესე ვთქვათ, ან ვიწრო სპეციალობით არის, ან არის ეპიზოდური ხოლმე, ნუ ესეც სისტემურად ესე რომ რაღაცა ტიპის ნარჩენების შევაგროვოთ და მე ამაზე ვიზრუნოთ თავის გადამუშავებაზე, ტექნოლოგიებზე. ეს პირველად ხდება და ეს არის სწორედ ის მოდელი, მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულება, რომელიც ევროპაში უკვე ბევრი წლებია ევროპიდან წამოვიდა, ძირითადად იყო პირველი გერმანია და შვედეთი, სადაც დაინერგა 90-იანი წლების დასაწყისში და მერე ბევრმა ქვეყანამ, მათ შორის უკვე სხვა კონტინენტებმაც, სამხრეთ ამერიკაშიც, აზიაშიც ახლა ძალიან ფართოდ იყიდებს ფეხს ეს მიდგომა, იმიტომ რომ ყველა აღმოჩნდა, რომ როგორც აკაკი აღნიშნა, ეს რესურსია და არ არის ნარჩენი და ყველა მიხვდა ამას და ეს რესურსის ეფექტურად გამოყენება ქმნის ახალ შესაძლებლობებს, ხო? აბსოლუტურად. ეს გარდა იმისა, რომ გარემოს ნაკლებად ვაბინძურებთ, ხო? ამის გარდა ხდება ახალი ეკონომიკური შესაძლებლობები. ხო, ნუ ეს რესურსი რომ შევაგროვეთ, მე ამას გადამუშავება უნდა, ამ გადამუშავების შედეგად მიიღება უკვე იმ სახით ეს რესურსები, რომელსაც გამოიყენებენ უკვე წარმოებების სხვადასხვა ტიპის რამდენად ისეთ ნედლეულზე მივდივართ ამ გადამუშავებით, თუ რჩება მაინც კიდევ რაღაცა ტიპის ნარჩენი? იცით როგორ არის, რომ 100% ყველაფრის გადამუშავება თეორიულად შესაძლებელია, ჩვენ გვაქვს ნახე ეს სისტემები. მაგალითად ბელგიაში, ჰოლანდიაში როგორ მუშაობს, ხო? და ბელგიაში გაოცებული ვიყავით იმით, რომ რაც ვნახეთ, რომ იქ საკუთრება ნაგავსაყრელი უბრალოდ არ არსებობს. ანუ ნაგავსაყრელი არ არსებობს, ეს ნიშნავს იმას, რომ რაც გროვდება, მიდის მუნიციპალურ ცენტრებში, 520 ცენტრი არის ბელგიაში, რომელიც 20,000 მოსახლეზე ერთი ცენტრია და ყველა ტიპის ნარჩენი იღებს თავს ამ 100%, რადგან ნაგავსაყრელი არ არის, ანუ არ რჩებათ არა. ხარისხდება ყველაფერი და შესაბამისად ეს დახარისხებული ნაკადების მიხედვით მე მედის გადამამუშავებელთან რა და ამას ხელს უწყობს ეს MGV ორგანიზაციები. ანუ კერძო ბიზნესიც აფინანსებს ამ თემას და ეს რესურსი გროვდება და მუშავდება და ისე ბრუნდება წარმოებაში და ეკონომიკაში, ხო? და ჩვენ ნახეთ, ოღონდ იქ გითხრეს, რომ არის ერთი სახიფათო ნაგავსაყრელი, სახიფათო, იმიტომ რომ ის რაც ისი გადამუშავება შეუძლებელია. პირობითად იქ იყრის თავს და აქვს კიდე ინსენერაციის გზით ანადგურებენ გარკვეულ. ინსენერაცია ყველაზე მეტად მომწონს. ხო, ინსენერაცია თუ ავიღებთ იერარქიას ნარჩენების მართვის, ბოლოდან მეორეა, მაგრამ ხო, ამ მოდელზედაც არიან ქვეყნები, რომ აირჩიეს ეს მოდელები, მაგალითად შვედეთი, რომ ინსენერაციის გზით წვავს ნარჩენებს და იღებს ენერგიას, ხო? იაპონიაც, ხო. ხო და ამიტომ ეს ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ ავიღოთ საუკეთესო მაგალითები და დღეს სწორედ ამას ვცდილობთ, რომ გავაკეთოთ. ეხლა ინფრასტრუქტურაზე რომ დავიწყეთ საუბარი, ძალიან მნიშვნელოვანი არის რა და ეს პროცესები პარალელურად მიდის. იმიტომ რომ თუ ჩვენ ინფრასტრუქტურა არ გვექნა, ცნობიერების ამაღლებას
აზრი არ აქვს. ხო, ეხლა მოუწოდე ადამიანებს, რომ სწორად მართეთ ნარჩენები, საწავიღოთ, ხო, პირველი კითხვა ეს. მეც მაგასო უნდა ეწეოდეს ერთმანეთს ეს რაღაცა ინფრასტრუქტურული განვითარება და ცნობიერების სამაღლება, თორე რომელიღაცა რჩება ჰაერში მე. ხო, ჩვენ დავიწყეთ ეს პროცესი, დავიწყეთ ჩვენს პარტნიორებთან, 15000 წევრი რო ვახსენეთ, ესენი არიან ძირითადად ორგანიზაციები, ან ეგრეთ წოდებული ინდივიდუალები, რომლებიც ახორციელებენ ამ სამეწარმეო საქმიანობას, ხო? მაგრამ უყურეთ ეს მარტივი პროცესი არ არის რა, იმის თქმა მინდა რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი წევრები არიან იხდიან რეციკლირების გადასახადს, რომლითაც ფორმირდება ჩვენი ბიუჯეტი და მე ჩვენ ამ სისტემების გასამართად ვიყენებთ, მათთან გვიწევს ძალიან დიდი ძალისხმევა მოლაპარაკებების და სწორად მათი გაცნობიერება, მათი ცნობიერების ამაღლება. ფინანსურად არიან ჩართულები, მაგრამ ფინანსურ ვალდებულებას მათ ისინი ვალდებულები არიან რომ ფინანსურად და იყვნენ კონტრიბუცია გააკეთონ ამ თემის, მაგრამ როდესაც საქმე მიდის რომ სწორად მართოთ ნარჩენები, აქ ჭირდება ძალიან დიდი ძალისხმევა. თუმცა ეხლა რაც უფრო დრო გადის, უფრო და უფრო მეტი ორგანიზაცია უკვე თავისი ინიციატივით გვიკავშირდება. ანუ ვერ იგებენ ზოგადად ამ სქემას, ასე ვთქვათ, თუ აი რას ხო, არ არის ადვილი მათთვის ეს სიახლეა, მოდი ესე ვთქვათ, ჯერ პირველად ხდება და წარმოდგენები არის განსხვავებული რა. ზოგს გონია რომ ამ ტიპის ნარჩენები ძალიან ძვირფასია და ეს ხო ეს ხშირად არის უფრო და ბრილიანტები არის. შეიძლება კი არის რაღაც ფერადი ლითონები და ძვირფასი მეტალები ძალიან მცირე რაოდენობით. ჩვენ პასუხი მაგაზე იცით რა არის ხოლმე, როცა ესე პირად საუბარში მეუბნები, რომ აი შენ ამოიღე და ისე ჩააბარე. იმიტომ რომ ხო, ეს საინტერესო ის არის ხოლმე პასუხი. ფიზიკურად თვითონ ხო ვერ ამოიღებს ახლა ვერაფერს იქიდან. ბარემ დოლარების ერთ-ერთ ისიც იყო რა კი გამოხმაურება, რომ ბარემ დოლარების ჩასაბარებელი პუნქტის გააკეთეთ. ხო, ნუ აი ესეც წარმოდგენებია, რომ არის ეგეთი წარმოდგენები, არის მეორე წარმოდგენა, რომ საერთოდ რატომ უნდა ჩავაბარო რა ვიცი აი ხო და აი ამის ახსნა ძალიან წელიწად 2 წელია რაც დავუწეთ აქტიურად ხო შეგროვება და ნუ აი ძალიან ბევრი დრო დავხარჯეთ ამაში რომ აგვეხსნა ჯერ მარტო ამ კომპანიებისთვის ეხლა წარმოიდგინეთ მოსახლეობასთან ხო იგივე პროცესი უნდა წარმართოთ რომ მათაც შევაგნებინოთ რომ ნუ გადააგდებთ ამას ჩვენ ქონდა ეგეთ შემთხვევა რომ ერთ-ერთი მომხმარებელი ტელევიზორი, რამდენიმე ტელევიზორი ქონდა სახში და ჩამოიტანა და საყოფაცხოვრებელ ურნაში აპირებდა ჩაგდებას რა და მეზობელმა დაინახა და იცოდა ჩვენ შესახებ და გადმოსდახა რომ ნუ ჩააგდებო, ასაკეთებო და ამას საწავიღო და აგერ არის ორგანიზაცია მოვა და წაიღებს და მე გადაამუშავებს რა და როგორც კი შეიტყო ამის შესახებ იმა ტელეფონიც მისცა და ნუ დაგვირეკა და ჩვენ ვთხოვეთ რომ სადახად მისამართი მოგვეცით მოვალთ წავიდეთ. რამდენს გადაიხდით. პირველ კითხვა ეგ იყო რა. ანუ ხო ხდებით ეხლა მაგის თემაში აგდებდა, მაგრამ როგორც კი გამოჩნდა რომ რაღაცა ინტერესი გაუჩნდა. გარემოს დაცვით ინტერესს არ აღიქვავენ როგორც წესი ადამიანები თავის ინტერესს და იმიტომ. კი, მაგრამ აი თუ იცით როგორ არის, აი მაგალითად იქივე ბელგია რო ვახსენეთ. ეხლა უყურეთ იქ როგორ ხდება. იქ არ არის ალტერნატიული წყაროები, პირობითად რომ ალტერნატიული ორგანიზაციები ვისაც შენამას მიუტან და იმაში ფულს არ არსებობს ეგეთ. ანუ ის ცენტრები რო ვახსენეთ, ის არის მუნიციპალური ცენტრი და ან მიგაქვს იქ და უფასოდ აბარებ ამ შენ ტექნიკას, ან არა და ურეკავ და თანხას იხდი რომ წაიღო. იქით იხდით. ანუ ამ სერვისში თანხას იხდიან. ეს ამაში ამ ტექნიკაში ფულის გადახდა და მე ეს ამის იმ პრინციპებით გადამუშავება ამის წარმოება შეუძლებელია. ხო, მან ხა აი ამ საკითხზე კარგად ებმის ასე ვთქვათ ის თემა, რამდენად არის მომგებიანი ფინანსურად ცირკულარულ ეკონომიკაში ეგ მომენტი, რომ რა თქმა უნდა ხა ეს ნარჩენები გადამუშავების თვალსაზრისითაც ხო არის ხარჯიანი. მაგრამ ხანდახან ხო არ არის ისე რომ ახალი ნედლეულის ასე ვთქვათ მოხმარება უფრო იყოს მომგებიანი. ეს კითხვა სავარაუდოდ მე მეხება, ხო? კი. თუ გასაგებად დავსვი, ოღონდ არ ვიცი კითხვა. თქვენ ნამდვილად გასაგებად დავსვით კითხვა. ნახეთ, ცირკულარულ ეკონომიკაში ჩვენ გვაქვს
მე ხა ცოტა ბევრი ინგლისურ ტერმინებს ვიყენებ, მაპატიეთ, იმიტომ რომ ვეცდებით ჯერ გადავყაროთ. არა, მე თვითონ გადაკითარგმნით, უბრალოდ ჩვენ არ აგვაქვს ჯერ ასე ვთქვათ ცირკულარული ეკონომიკის ლექსიკონი დაფუძნებული რაღაცა, რომ ჩვენ ასე ვთქვათ პროფესიონალ წრეებმა ერთად გამოვიყენოთ და შევთანხმდეთ, რომ ეს არის და ეს არის. ამიტომ ჩვენ გვიწევს ინგლისური ტერმინების გამოყენება, მაგრამ იმ წუთასვე გადაკითარგმნით. არის ასე butterfly diagram, ანუ პეპელის დიაგრამა, რომელშიც არის გაყოფილი, ანუ არის ბიოლოგიური ნაწილი და არის ტექნიკური ნაწილი. აი ტექნიკური ნაწილი ეს ყველაფერი ეხება მაგალითად ინდუსტრიალურ პროდუქციას, ხო? მაგალითად მაგიდა, სკამი, კომპიუტერი, მანქანა და ასე შემდეგ. და აი ეს butterfly diagram, ანუ პეპელის დიაგრამი, მარჯვენა მხარე ტექნიკური ნაწილი არის ასეთი წრეებით. ჩვენ გვაქვს ცირკულარულ ეკონომიკაში 4 წრე, ეს არის reuse, share, repair, reuse, share, repair, maintains და recycle. ანუ შეაკეთე, ასე ვთქვათ, გააზიარე, ხელახლა გამოიყენე, შეაკეთე და გადაამუშავე. ჩვენ ცირკულარულ ეკონომიკაში ვფიქრობთ, რომ გადამუშავება ეს არის ბოლო სტადია. მეც პირადად ასე ვფიქრობ. ჩვენ ეს იმიტომ მაინც დავტოვეთ, მე ასე ვფიქრობ ცირკულარობაში, რომ არის ისეთი რაღაცები, რაც ვეღარ შეიძლება გამოყენება და რაღაცნაირად უნდა დაბრუნდეს ისევ ეკონომიკაში. ხო? ამიტომაც ჩვენთვის გადამუშავება არის ბოლო სტადია. ჩვენ საერთოდ ამას არც განვიხილავთ. ჩვენთვის პრიორიტეტი არის share, ანუ ასე ვთქვათ, გააზიარე, შეაკეთე და ასე ვთქვათ, ხო, შეაკეთე, აი ეს იდეა ერთი არის, მაგრამ ერთი სიტყვით ჩვენ გვინდა რომ რაც შეიძლება მეტჯერ კონკრეტული პროდუქტი იყოს გამოყენებადი. ეხლა რაც შეეხება ბიზნეს მოდელებს, ხო, როგორ ხდება ეს ყველაფერი. კომპანიებისთვის ცირკულარული ეკონომიკა არის ძალიან მნიშვნელოვანი. რატომ? ცირკულარული ეკონომიკით ჩატებული რესურსი, როგორც არის ენერგია, ნედლეული, ინოვაცია, ფინანსები, კომპანიის სარგებლობაში ისევ რჩება. აი ნახეთ, ლინიურ ეკონომიკაში, მაგალითად მე ვარ გამყიდველი, თქვენ ხართ მყიდველი. მე ეს ჭიქა თქვენ მოვყიდეთ. ჩვენი ურთიერთობა დამთავრდა, ეს არის ერთჯერადი ურთიერთობა. იმის იქით შეიძლება ჩვენ კიდევ ერთხელ შევხვდეთ ბაზარზე, შეიძლება საერთოდ ვერ შევხვდეთ. ცირკულარულ ეკონომიკაში ცოტა სხვანაირად არის. მე როცა თქვენ რაღაცას გაძლევთ, მე ვიწყებ თქვენთან ერთად უკვე ურთიერთობას, გრძელვადიან ურთიერთობას. რატომ? თქვენ თუ ეს აიღეთ იჯარით, როგორც ქვია sharing, ხო? აი ჩვენ გქონდა ძალიან კარგი მაგალითი ცირკულარული ეკონომიკის საქართველოში. კომპანია Kari. შენ შეგეძლო აპლიკაცია გადმოგეწერა, აგეღო ან სკუტერი ან მანქანა, ასე ვთქვათ, გესარგებლა და დააუბრუნებდი უკან Kars, ხო? ანუ Kari ამ შემთხვევაში სრულად შეინარჩუნა უფლება თავის პროდუქციაზე. ლინიურ ეკონომიკაში Kars რო ეს მანქანა გაეყიდა, Kari ვერაფერს ვეღარ მიიღებდა უკან. ხო, მისი კონტროლი ასე ვთქვათ გადის. თუ ეს მანქანა გაფუჭდა და მე უკან დავიბრუნე, მე შემიძლია ნებისმიერი დეტალი ამ მანქანაში კიდევ ერთხელ გამოვიყენო და აღარ დაიკარგოს დიდ ინდუსტრიალურ ასე ვთქვათ სფეროში, ხო? მე შემიძლია ერთი დეტალი ამოვიღო, ახალი ჩავდო, ეს დეტალი მე კიდე სხვაგან გადავდო და მე აი ამ ჩადებულ ფულს ვინარჩუნებ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კი. ამიტომაც ჩვენ გვინდა, რომ sharing-ი, maintaining-ი, reusing-ი რაც შეიძლება აქტიურად იყოს გამოყენებული. და ჩვენ სხვათა შორის 90-იან წლებში ცირკულარულ ეკონომიკას ძალიან აქტიურად გამოვიყენებთ. აი თქვენი აზრით რა შეიძლება ეს ყოფილიყო? მაგალითად, ერთჯერად რაღაცებს ნაკლებად იყენებდნენ, თუნდაც აი აი 90 წლების პირველი ბიზნესი საქართველოში რა იყო?
აი მაშინ უკვე ჩვენ ცირკულარულ ეკონომიკას ვიყენებთ. იყოს, რასაც ვიტყვი. არა, რატომ ასაცილო? მემაწნეებმა მაწნის ჭიქა. ყიდიდნენ და უკან რომ როდის ყიდულობდი ახალ მაწონს, ქილას კი ბატონო, მაგრამ უფრო მასშტაბური უნდა ვიფიქრო ბევრი. გერმანიიდან ჩამოყვანილი მანქანები. ხო. კი. ჩვენ ჩამოყვავდა მანქანები. აქ ამ მანქანებს ვშლიდით. მე ეს ყველაფერი ნაწილებად იყიდებოდა. ეს ნაწილები სხვა მანქანაში, ასე ვთქვათ, აყენებდნენ. ან იმ მანქანას კიდევ ერთხელ ვიყენებდით, ხო? მე ამ მანქანას ისევ ვშლიდით, რაღაცას ვამატებდით და უკვე მანქანა რო აღარ გვჭირდებოდა, თურქებს ჯარში მიქონათ ჩვენი მანქანები. ანუ ეს ხუთივე პუნქტი, რაც ჩამოთვალეთ, იყო პუნქტი იყო შესრულებული. ეს არის ყველაზე უნიკალური მაგალითი ქართულ ცირკულარული ეკონომიკის რეალობაში. ხო, და ეს იყო რაღაცა ეკონომიკური სიდუხჭირიდან შეიძლება ითქვას გამოწვეული, მაგრამ რეალურად გაუცნობიერად ჩვენ ამას ვაკეთებდით. აი, ყოველდღიურ ყოფაცხოვრებაშიც კი, ხო? ეხლა შუშის ქილა ვახსენე, ფაქტურად ვინაგდებდა, ეხლა შუშის ბოთლს და ქილას არავინ არ აგდებდა, ხან ტყემალს ვასხავდით და ხან რაღაცას, ხო? ანუ მაგიტო არის ხშირად მაგორ შორის, რომ რაც უფრო კეთილდღეობაში ცხოვრობს ესა თუ ის საზოგადოება, უფრო მეტ ნარჩენს ტოვებს ეს. ზუსტად ამაში არის ეს ბიზნეს ინტერესი, რომ ჩვენ როცა ბიზნესი ინარჩუნებს უფლებას თავის შექმნილ პროდუქციაზე, მაშინ მოდის აი ეს დაზოგვის ელემენტი ბიზნესისთვის. შენ აღარ გჭირდება გამოუშვა 1000, 500, არ ვიცი, რაღაცა მილიონი ნაწილი, როცა შენ შეგიძლია ეს ნაწილები ცვალო, ну ამ შემთხვევაში ახლა, ან კიდევ ერთხელ გამოიყენო ეს პროდუქცია. მაგალითად, ძალიან ცნობილი კომპანიები, Volvo, ძალიან ცნობილი კომპანია Redieri, ხო, ისინი კიდევ ერთხელ იყენებენ თავის მაგალითად ძრავებს. და თავის კლიენტს ეუბნები, რომ მე კი ამ ძრავს ავიღებ უკან, იქ მიდის სრული ამ ძრავის განახლება, პლუს რა არის აქ კარგი? ბიზნესს აქვს ინფორმაცია, როგორ მოხდა ამ კონკრეტული პროდუქტის გამოყენება. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, როგორ გამოიყენა ეს კლიენტმა, რა ხარვეზები ქონდა, რა არის შესაკეთებელი, რა არის დასამატებელი. იმიტომ რომ ეს არის ინფორმაცია, რაშიც კომპანიები ძალიან ბევრ ფულს იხდიან, რომ გაიგონ თავისი აი ეს კონკრეტული ჭიქა, როგორ იყო გამოყენებული მომხმარებლის სახლში. დაუვარდა, რო დაუვარდა, გატყდა, რატომ გატყდა, ან რატომ არ გატყდა. აი ამ ინფორმაციას როცა ეს პროდუქტი ბრუნდება, წარმოებელ შევა თავისუფლად შეაფასოს ესა და გაითვალისწინოს და უკვე შემდეგ თავის ინჟინერებს დაავალოს, რომ ეს უნდა იყოს გამოსწორებული. ხო, მაგრამ აი ეს კითხვა წეღან რაც ვიგულისხმა იყო ეგ, ხო არის ხა კონკრეტულად ძრავზე შეიძლება ეს არ ვრცელდება, მაგრამ შეიძლება იმ კომპანიას პირობითად ახალი ძრავის წარმოება უჯდებოდეს უფრო იაფი, ვიდრე იმ შეუძლებელია ესა. ხო, აი ეგ მაინტერესებს. ეს შეუძლებელია, იმიტომ რომ დღევანდელ პოლიტიკურ და ეკონომიკურ სიტუაციაში შეუძლებელი ახალი ძრავის უფრო იაფად გამოშვება. პირობითია. კი ბატონო, იყოს პირობითი, რატომ? იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი პრობლემა ნედლეულთან. ჩვენ ძალიან ბევრ ნედლეულს მოვიხმართ მთელი საზოგადოება. სოფლიო საზოგადოება. ემატება ის ფაქტი, რომ life cycle, ანუ ეს ძალიან ასე ვთქვათ, შემცირდა, ჩვენ უკვე აღარ გვინდა ერთი ჭიქა და გვინდა 15 ჭიქა და სხვადასხვა ფერის და ზამთარში გვინდა ნარინჯის ფერი, ზაფხულში გვინდა მწვანე, ამიტომაც წარმოება გაიზარდა, ამიტომაც ჩვენ არა გვაქვს ნედლეული და თქვენ თუ შეხედავთ პოლიტიკურ და ეკონომიკურ ვითარებას, თქვენ ხედავთ, რომ პოლიტიკურ და ეკონომიკურად დღეს არის დაძაბულობა და როცა არის დაძაბულობა მსოფლიოში, რა არის პირველი სფერო, სადაც შედის შეზღუდვები? ნედლეულზე და ენერგომატარებლებზე. რაც პირდაპირ არის პირველი და მეორე ეკონომიკური წარმოების ფაქტორი. ჩვენთან რამდენად ხდება ადგილობრივად გამოყენება შემდეგ ამ ნედლეულს? ჩვენ ხა დიდად წარმოებელი ქვეყანა ალბათ არა ვართ, მაგრამ დაახლოებით რა პროცენტი რჩება შემდეგ აი ამ გადამუშავებული
ნარჩენებიდან მიღებული ახალ მეორადი ნედლეული შეიძლება ესე უწოდოთ, ხო? ჩვენთან როგორ არის გეტყვით ახლა ჩვენ ჯერ კიდევ როგორც აკაკი მახსენა არა ვართ ცირკულარული ეკონომიკის რაღაც განვითარებული ქვეყანა რომელსაც ეს განვითარებული გვაქვს ეს საწარმოები და ასე შემდეგ ხო ჩვენთან პირობითად ახლა ჩვენ რასაც ვაგროვებთ მაგალითისთვის გეტყვით ეს ელექტრომოწყობილობები ხო ამას აგროვებდნენ და დღესაც აგროვებენ ჯართის ჩამოყალიბებელი პუნქტები ხო ნუ იქ ალბათ ყველასთან მოდის სახლთან ახლოს და რაღაც იძახის მომაღლა რო იბარებს ჯარს და მე თქვენ ამას აბარებთ და მიაქვს ეს და შლის კუსტარულად რა იქიდან ამოიღებს მეტალს და რასაც ჯარში ჩააბარებს პირობითად და მე ეს ჯართიდან მიდის მეტალურგიაში და ოკეი ესეც არის ერთგვარი ციკლი ხო მაგრამ იქ კიდე არის რაღაცა კომპონენტები რაც გამოვიდა და ამან ვერ გამოიყენა და გადააგდო ისე ჩააგდო მუნიციპალურ ურნაში ხო ის ისე მოხდა ნაგავსატრელზე და აქ დაირღვა ეს სტორი ხო წრე ამიტომ ჩვენ რასაც ვაკეთებთ და რასაც ვიძახით ეს არის რომ რისკენაც მივდივართ რომ ამ სისტემური მიდგომით ჩვენ ამას ვაგროვებთ და შემდეგ რაც უნდა ყველა კომპონენტი უნდა გადამუშავდეს რისი გადამუშავება შეიძლება რა თქმა უნდა და ამისთვის საჭიროა რომ შეიქმნას სიმძლავრეები საქართველოში ანუ შეიქმნას საწარმოები რომლებიც ამას გააკეთებენ დღეს სამწუხაროდ ესეთ საწარმო არ არსებობს ანუ ელექტრომოწყობილობის მიმართულებით მაგრამ ჩვენ მუშაობთ ჩვენს პარტნიორებთან იმიტომ ვახსენეთ რომ შემდეგი ეტაპი არის გადამუშავება და გვინდა რომ ეხლა რასაც ვაგროვებთ პირობითად ეს ამის დაშლა ხდება მექანიკურად კომპონენტებად და ისი გადამუშავება საქართველოს შეიძლება ხდება საქართველოში საბურავები ვიცი მაგალითად რომ აქვე გადამუშავდება საბურავების გადამამუშავებელი მცირე საწარმოები არის მაგრამ სამწუხაროდ მათი წარმატება ძალიან მცირე არის ჩვენ შევაგროვებთ აი პირობითად გეტყვით რომ წინა წელს 10000 ტონაზე მეტი საბურავი შეგროვდა სამივე MGV ორგანიზაციის მიერ ამათი წარმატება გადამუშავების არის 1000-1500 ტონა ვაი წარმოიდგინეთ ეხლა რამხელა ეს გვაქვს ხო აცდენა გვაქვს და ხო არა და 2 წელია ხო ანუ ეს პროცესი მაინც რაღაცა ვერ დაეწია ეს ვერ ვითარ ანუ აქ როგორ არის უყურეთ ამაში დიდი ინვესტიციაა ჩასადები რა პატარა საწარმოო ვერ შეძლებს რომ დიდი რაოდენობით გადაამუშავოს ამიტომ უნდა ჩამოვიტანოთ თანამედროვე ტექნოლოგიები საწარმოო გადავამუშავოთ მე ეს ნედლეული უნდა მოიხმაროთ აი ეს ნედლეული რასაც ეს პატარა საწარმოები გადაამუშავებენ თუ გაქვთ ინფორმაცია კლიენტად გადის თუ რჩება ჩვენთან ეს მაინტერესებს ანუ რასაც ძირითადად გადაამუშავებენ იმდენს რამდენი ნედლეულის შემდეგ მოხმარებაც არის პირობითად ქვეყანაში ბაზარზე ანუ ძირითადად რაში მოიხმართ საბურავის მექანიკურად თუ დააკუცვაცებთ იქიდან გამოდის მეტალი გამოდის რეზინი ანუ კაუჩუკი და გამოდის ბიტუმენიც არის შიგნით ხო ამას ბიტუმში ურევენ ამასაც გეტყვით და ტექსტილი გამოდის ხო ნუ საბურავი შიგნით აქვს ამოკრული ტექსტილი ამ ყველაფრის გამოყენება შეიძლება ნუ მეტალი მაღალი ხარისხის არის და მეტალურგიაში მიდის და იქ მუშავდება რეზინს ძირითადად ჩვენ გამოვიყენებთ ხელოვნური მოედნების მოსაწყობად გინახავთ ალბათ ხო ქალაქში ფილები როა ხო ხელოვნური მოედნები არის მაგის მოსაწყობად ფილებიც მზადდება მაგისგან რეზინის კორტები კი ბატონო და ძირითადად ამაში გამოიყენება რა თუმცა საიზოლაციო მასალები შეიძლება გაკეთდეს მაგისგან ტექსტილსაც აქვს გამოყენება მაგრამ საქართველოში ნაკლებად რა ამიტომ ვიძახით რომ პირველი ეტაპი არის რომ ეს დიდი რაოდენობით საბურავი რა ჩვენ შევაგროვებთ რომ მექანიკურად დამუშავდეს ან დაკუცვაცდეს ხო აი აკაკი მახსენა ბითუმი ხო ასფალტში ერევა საბურავები და ასფალტი გამოდის უფრო მდგრადი და გრძელვადიანად მუშაობს ხო რა საინტერესოა ჩვენ ამ თემაზე დაწყებული გვაქვს დიალოგი სახელმწიფოსთან და გვინდა რომ ეს თქვა ტექნიკურად მივაღებინოთ ეს სულილება რომ ასფალტში შეურიოს თქვა მეწარმემ ეს რეზინი და მცირე რაოდენობით რომ ბევრი არა მაგრამ ეს მაინც აუმჯობესებს ხარისხს ხო მაგრამ მანამდე ჯერ ეს საწარმო უნდა შეიქმნას რომ ეს პარალელურად საწარმო უნდა შეიქმნას და ამ მიმართულებითაც ჩვენ პარტნიორებთან ერთად დაწყებული გვაქვს მუშაობა და სულ მალე ალბათ დაანონსებენ ჩვენი პარტნიორები რომ ამ ტიპის საწარმოები შეიქმნას ხო რაღაც ლოჯისტიკური პრობლემები უფრო არის ამ პროფესიაში კი იმიტომ რომ საბურავი ძალიან წარმოიდგინეთ ყველა ქვეყანას წარმოიქმნება საბურავი და ყველასთვის არის თავის ტკივილი ამდენი საბურავი საწარმოოდ ხო მგონი ჩვენ უფრო მეტად არა იმიტომ რომ ძირითადად ნახმარი მანქანები ხო აი საერთოდ ციკლის ძალიან ცოტაა და
უფრო მეტი კიდე, ხო? ხო. ამიტომ ჩვენ ვერ ვიქნებით ვერ გავაკეთებთ აქცენტს ექსპორტზე. საბურავის ექსპორტი არის, არ ვიცი. კი, ჩვენ მეზობელ ქვეყანაშიც არის მაგალითად, მაგრამ ნუ ძვირიჭდება ამის შეგროვება, ლოჯისტიკა, მერე გადაზიდვა, იმდენად ძვირიჭდება, რომ და აი ეს ეკონომიკური და პოლიტიკური ვითარებები კიდე. აი ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რა. ეს სულ მუდმივად იცვლება და ამიტომ ჯობია რომ შენ გქონდეს შენი თვითქმარი, თქვათ, გადამამუშავებელი საწარმოები, რომელიც მოემსახურება შენს ნარჩენებს და დარჩება შენს ეკონომიკაში და მე იმას გამოყენებას მოიწევს. ეს არის სწორი. ბავშვი თვითკმარობა მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანია ყველა მხრივ. თუმცა არის რაღაცეები, რის გადამუშავებაც არ არის მიზანშეწონილი ბიზნესიდან, ანუ როგორც ბიზნესის კუთხით, იმიტომ რომ თუ ნედლეული არ აქვს შესაბამისი რაოდენობის, მაშინ აზრი არ აქვს საწარმოს განვითარებას. წაგებაზე ხო არ ამუშავებს. აი ეგ მაგას გულისხმობ. ხო და ამიტომ ეს ყველაფერი გასათვალისწინებელია ბაზრის მოცულობა, ნარჩენების რაოდენობა, რა მოცულობის საწარმო, ანუ საწარმოს პატარა საწარმო ვერ იქნება მგებიანი, იმიტომ რომ თუ უფრო ძვირი გიждდება პროცესები რა, მოდი ესე ვთქვათ რა. თუ რაღაცა ზომის საწარმო არ არის, იმაზე ნაკლების გაკეთება არ არის მიზანშეწონილი. ეს კონკრეტულად საბურავებს გულისხმობთ. საბურავებს მათ შორის, იმიტომ რომ ხო, ამის ლოჯისტიკა, ამის გადამუშავება, ენერგოდანახარჯები, ყველაფერი უნდა გაითვალისწინო რა და ეხლა ეს ერთ-ერთი პლასტმასა, რომელიც ჩემი ყველაზე ისეთი ტკივილია, ბევრჯერ გამიგია, რომ გადამუშავებაზე უფრო ფინანსურად მომგებიანი არის ისევ ახალი ნედლეულით წარმოება რა. არ არის ესე, ხო? აი მაგაში აგაგი კარგად ერკვევა. იმიტომ რომ ვერ მივახციეთ ამ პლასმასის გადამუშავებას ჩვენთან ვერაფრით რა და აი რა პლასმასის გადამუშავება, საერთოდ პლასმასის გადამუშავებას არაფერს არ უშლის ხელს, იმიტომ რომ უბრალოდ ქვეყანაში არ არსებობს აი ძალიან კაი სიტყვა თქვათ სიმძლავრეები ხო მომეწონ ანუ ცირკულარულ ეკონომიკაში არის 4 სიმძლავრე ჩვენ ვეძახით business ესა building blocks მაგრამ ქართულად მე ვფიქრობ სიმძლავრეები კარგი იქნება და პირველი მეორე სიმძლავრე არის რევერსული ლოჯისტიკა ანუ რევერსული ლოჯისტიკა რა არის როცა თქვენ როცა აღარ გჭირდებათ კონკრეტული ნივთი, რომ ის დაბრუნდეს უკან ეკონომიკაში. Forward logistika არის, როცა ეკონომიკა თქვენთან მოაქვს, ასე ვთქვათ, ნივთი, რომ თქვენ შეიცინოთ, ხო? აი მაგალითად, რევერსული ლოჯისტიკის მაგალითი იყო ნათქვამი, როცა ადამიანს აღარ დაჭირდა ტელევიზორი, დაურეკა, თქვენ მიბრძანდით და ის წამოიღეთ, ხო? ქვეყანაში არ არსებობს პლასმასის რევერსული ლოჯისტიკის ცენტრები. და სამწუხაროდ ყველა ლაპარაკობს რომ პლასმასი ცუდია. პლასმასი არ არის ცუდი. პლასმასი არის ძალიან კარგი მასალა. პლასმასი როგორც ნარჩენი არის ცუდი ნაგებობაზე. ხო, ნახეთ როგორ არის ყველა ხელს იშვერს პლასმასის წარმოებელთან და იმ კომპანიებთან, ვინც პლასმასთან აქვს, ასე ვთქვათ, შეხება. მაგრამ არავინ არ იშვერს ხელს იქით, რომ რატომ არ არის შესაგროვებელი პუნქტები. რატომ არ არის რევერსული ლოჯისტიკა? საჩავაბარო ის ყველაფერი. სულ მაგას მეუბნებიან, რომ ანუ არ არის ზომომგებიანი და ალბათ არ არის სწორი, ხო? მაგალითად, ხა პლასმასი ძალიან სხვადასხვა კატეგორია არის, PP არის, PT არის. პეტი მაგალითად არის, აი, არ ვიცი, კვერცხის კონტეინერებს თუ კვერცხს ხო ყიდულობთ მაღაზიაში, მზად პროდუქციას ხო ყიდულობთ. ეს ყველაფერი არის პეტისგან დამზადებული. პეტი თავისუფლად შეიძლება იყოს გადამუშავებული. შეიძლება ეს ყველაფერი შეგროვდეს. ჩვენთან უბრალოდ კიდევ ერთხელ ლოჯისტიკასთან მივდივართ. მე მაგალითად ქვეყანაში არ მუშავდება. კი, ანუ მე ვაბარებ და გადამუშავენ ძალიან ცოტა რაოდენობით არის. მაგრამ ნახეთ როგორ არის პლასმაშიც არის სხვადასხვა ასე ვთქვათ კლასები. არის პლასმასი, რომელიც მარტო საჭმისთვის უნდა იყოს გამოყენებული, არის რომელიც ინდუსტრიალური სხვა პროდუქციასთან იყოს გამოშვებული, მაგალითად პლასმასის ჭიქები არ ბოდიში, სკამები და ასე შემდეგ. შეიძლება პლასმასი კი ბატონო გადამუშავდება, მაგრამ საჭმლისთვის ჩვენ ქვეყანაში არ არსებობს. ჩვენ არ აგვაქვს დღეს ისეთი ტექნოლოგია, ადგილები, სადაც პლასმასი გადამუშავდება და მერე შეგვიძლია ამ პლასმასიდან ახალი საჭმლის კონტეინერები გამოუშვათ, ახალი ტორტის კონტეინერები, არ ვიცი, კვერცხის და მაწვნის და ასე შემდეგ.
ეს სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში არ არის. იმიტომ რომ ამას ისევ ჭირდება დასავლური ტექნოლოგიები, უმაღლესი ხარისხის ტექნოლოგია, ეს არის უბრალოდ ტექნოლოგია. იქ არის ძალიან ბევრი რაღაცა დასაცავი, რომ ადამიანის შემდეგ, ასე ვთქვათ, არ მოხდეს ზიანი არ მიეყანოს ადამიანს. და ყველაზე ისეთი თვალსაჩინო მაგალითი რა იქნებოდა? აი ჩვენ ქვეყანაში დღესდღეობით ხა ქარი ვახსენეთ, ხო? დიახ. რომელი კამპა თუ არ მეშლება, ძალიან კარგი შეიძლება იყოს ცირკულარული ეკონომიკის მაგალითი. თუ მოხდება აი ამ ქილების უკან დაბრუნება და კიდევ ერთხელ გამოყენება, ძალიან კარგი იქნება. ჩვენ 90-იან წლებში მე ძალიან მახსოვს ბავშვი რო ვიყავი, ვაგროვებდით კოკა-კოლის იმებს, შუშის და ძალიან კარგად მახსოვს ისნის მეტროს წინ იდგნენ და იქ მიქონდა და ვაბარებდი და რაც 5 თეთრი თუ 2 თეთრი იყო. ბევრგან იყო ხოლმე ხო? რატომ აღარ არის ეს? მე არ ვიცი. ცოტა ადგილას არის. რატომ არ შეიძლება რომ კიდევ ასე იყოს? უნდა იყოს ისევ ამ რევერსულ ლოჯისტიკასთან მივდივართ. ანუ ამის სტიმულირება შეიძლება ამყურეთ ეს შესაბამის მასალებზე ვსაუბრობთ ახლა. შესაბამის მასალები აი რეგულაციები ხშირ შემთხვევაში, ზოგ შემთხვევაში არ არის კარგი ხო, ბევრი რეგულაცია, მაგრამ ზოგიერთ შემთხვევაში ხელს უწყობს რაღაცა სწორი მიმართულებით პროცესი. აი ამ სპეციფიკურ ნარჩენებზე ახლა ჩვენ იმიტომ შევაგროვეთ ამდენი ნარჩენი, რომ ამ რეგულაციებმა დაავალა ეს გარკვეულ ბიზნესებს, რომ ესე მოგვიწია, ანუ ძალიან მომწონს ეს. მე ამაში ცუც ვერაფერს ვერ ვხედავ. ანუ ეს პასუხისგებლიან მოქცევაზე საერთოდ ვალდებულებაა და უნდა აუღოთ პასუხისგებლობა ყველამ, ვინც ზოგადად ცხოვრობთ ამ დედამიწაზე, ხო? იგივე პრინციპით შესაბამის ნარჩენებზეც უნდა მივიღოთ რეგულაცია, რომელიც დაავალებს ბიზნესს, რომელიც აწარმოებს გარკვეულ პროდუქციას, რომ ის შესაბამისი ნარჩენები ისე ჩაიბაროს უკან, აი მაგ პრინციპით და მე მიაწოდოს გადამამუშავებას, ხო? აქ შემოდის მუნიციპალიტეტიც, შემოდის სახელმწიფოც და ძალიან ხო ესე მოხდა ყველგან სადაც სწორად გაიმართა ეს პროცესები ხო ამიტომ ჩვენ ძალიან მოუთმელად ველოდებით რომ ეს შეფუთვის ნარჩენებზეც მივიღოთ ეს რეგლამენტი ეს გამოიწვევს უკვე თქვენ თუ დააკვირდით უკვე გამოჩნდა ეს მოთლი ყლაპია აპარატებიც ხო ჯერ არ არის ამის ეს ეკონომიკური მოდელი არ არის მაგრამ უკვე წინასწარ გამოიჩინა ინიციატივა გარკვეულმა კომპანიებმა ხო დაიწყეს რაღაცა შეგროვების, თუმცა ჩვენ ბევრი მაგალითი გვაქვს, რომ სადეს შეგროვება განსაკუთრებით რეგიონებში და ვერ იმუშავა ამ პროცესმა, იმიტომ რომ არასწორად მოხდა დაგეგმა, ხო? შეაგროვეს სისტემური არის. სისტემური არის. ეს არის ჩვენი პრინციპი ცირკულარული ეკონომიკაში. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ სისტემურად. ხო, ეს ეპიზოდური არ მუშაობს. ეგ ძალიან უყვართ ხოლმე ეს საპილოტე პროექტი არის იმისთვის, რომ გაატესტო და მერექიდან დასკვნები გამოიტანო და არა იმისთვის, რომ გააკეთე და მიატოვე და დაივიწყე, ხო? ამიტომ ჩვენ უნდა გადავიდეთ ესო ის შედეგი რაც მოხდა იგივე სენის ხუთები რო იყო ქალაქში განთავსებული. იმანაც ვერანაირი შედეგი ვერ გამოიტანა. სამწუხაროდ ესეც ხო საპილოტო პროგრამა იყო. კი, მაგის განვითარება შეიძლებოდა, თუმცა ხო, არ მოყვა, იმიტომ რომ არ გვაქვს სურვილი შეიძლება გქონდეს, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ეს გარკვეულ ფინანსებთან არის დაკავშირებული. ამიტომ სწორი იქნებოდა ზუსტად აი ესეთი ტექნიკური რეგლამენტი, რომელიც მოაწესრიგებდა ამ ურთიერთობებს. ახლა მე მაგალითად Wasteless-ის ან მგონია, რომ Wasteless-ის წარმატება მაგან განაპირობა რა, რომ აი თანაბრად ცდილობთ ცნობიერების ამაღლებას და ამ რაღაცა ლოჯისტიკის აწყობას, იმიტომ რომ აი ძალიან მნიშვნელოვანი ამაგორის რაღაცა ესე პარალელური განვითარება რა. კი, ჩვენი პრინციპი იყო, რომ უნარჩენო წარმოება შეუწყოთ ხელი. ანუ ცნობიერება პირველ რიგში ავამაყოთ მეწარმეებში და მათ შთავაგონოთ, რომ უყურეთ, ეხლა ჩვენ ეს გამოცდილებაც გვაქვს და ვიცით, რომ პირობითად იქ უკვე დასავლეთში განვითარებულ ქვეყნებში უკვე იმ ეტაპზე არიან, რომ იქ ისეთი რეგულაციები შემოდის, რომ წარმოებელს შთააგონოს, რომ უფრო ხანგრძლივად გამოყენებადი პროდუქტი შექმნას, ხო? ჩვენ ჯერ მანდამდე მისვლამდე ბევრი გვიკლია, მაგრამ ჩვენ წარმოებაც არ აქვს ესე, ხო? მაგრამ იქ მაგალითად თუ ევროკავშირი პირობითად ბრენდებს ეტყვის, რომ ყველას უნდა კონდეს ერთნაირი ნამტენი
ეს ჩვენ შეგვეხება, იმიტომ რომ ის ბრენდი რომ გამოუშვებს, გლობალურად გამოუშვებს, უკვე ყველაფერს ერთი ეხლა ხო შემოვიდა ეგ ამ. ეგ შემოდის 2025 წლიდან ამოქმედა უკვე. ხო, ამ 2025-ია უკვე. ხო, ანუ ახლა ახალს რასაც გამოუშვებენ, უკვე იქნება ყველას ახალი Type-C დამტენი, ხო. იგივე არის მაგალითად, იქ უკვე ბრენდები გადავიდნენ, რასაც აკაკი იძახდა ჩვენ შემთხვევაში ქარუს მაგალითი, ხო? იქ ბრენდი კი აღარ აქვს ესეთი მოდელი, რომ კი არ ყიდის, გაძლევს გრძელვადიანი იჯარით, რაღაც ნივთს. Product as a service. ხო, სერვის გვაძლევს. სერვის გაწვდის, მე თქვენ იყიდით მაცივარი, მოიხმარეთ 3 წელი, ის იმის სერვისის ქვეშ არის. მე უკან ჩააბარეთ და იმან გააგრძელა ცხოვრება იმ მაცივარმა, რა? ანუ ის მიხედავს, ის შეაკეთებს, თავიდან გამოიყენებს. მეინტენენს ანუ აწარმოებს. ისევ ახალს იყიდით, კი არ იყიდით, იჯარით აიღებთ და გრძელვადიანად ყოველთვის გადაიხდით რაღაც გადასახადს, ხო? აი Philips-ი მაგალითად აღარ ყიდის უკვე ასე ვთქვათ ნატურა სწორი სიტყვა, თუ როგორ ვთქვათ ნატურა. Philips-ი ყიდის შუქს. ხო. ეს როგორ აბა? აი როგორ თქვენ იღებთ კონტრაქტს Philips-თან, Philips-ი მოდის გიყენებთ ნატურას და თქვენ იხდით იმ დროს, რამდენიც მაგალითად თქვენ ჩართეთ შუქი. როცა ის ნატურა გადაიწვა, Philips-ი მოდის და გიცვლით. იმ ნატურას აბრუნებს უკან, შლის, გამოიყენებს იმ ყველაფერ კარგს, რაც ჭირდება. ანუ მე ვიხდი სერვისში და არა კონკრეტულ ნივთში, ანუ ნატურაში. ეს არის მეშვიდე სკოლა, რომელიც არის performance economy, ეს არის functional economy, როგორ ვთქვა, ფუნქციური ეკონომიკა. ანუ ჩვენ უყურებთ ნივთს როგორც ფუნქციას და არა როგორც ნივთს. აი ამის თქვა მინდოდა მე წინაზე რო ვთქვი, რომ ჩვენ ვინარჩუნებთ, ხო, ანუ წარმოებელი ინარჩუნებს. ანუ როგორც თქვენ ბრძანეთ, ანუ სერვისს გაძლევთ თქვენ ამ სერვისში იხდით ფულს, მაგრამ ნივთი რჩება წარმოებელთან. მაგალითად, აი რა არის მაგალითად Netflix-ი, თქვენი აზრით არის ცირკულარული ეკონომიკის მოდელი? ალბათ კი. არის. სერვისია, რომელსაც თვითონ თქვენ Netflix-ი გაძლევთ იმ პროგრამას, რაც თქვენ გინდათ. ხარ გჭირდებათ რომ კასეტები გქონდეთ სახში, დისკები, ეს ყველაფერი Netflix-ი თქვენ გაძლევთ. არის კომპანიები ევროპაში, რომელიც მაგალითად სარეცხის მანქანასაც გაძლევენ როგორც სერვისი. ეს სრულიად განსხვავებული ხედვა, მე პირადად შეხება მაგ ყველაფერთან. ეს მიდგომა კომპანიების, იმიტომ რომ იმათაც აქვს ის უყურეთ იმდენი ვალდებულება, იმხელა ფინანსური რესურსი უნდა ჩადოს, რომ მოიფიქრა, მოდი რა სერვისი გავცემ ამას. და ის ეფექტურად გამოვიყენებ ისევ ამ რესურსებს. ანუ ისევ თვითონ უმარტივდება, ასე ვთქვათ, ამ ნახეთ ხუთივე წარმოების ფაქტორი ისევ რჩება წარმოებელთან. ეს არის უდიდესი გადადგმული ნაბიჯი. მაგრამ აი სხვა ტიპის ბიზნესზე რო ვისაუბროთ, ხო, აი ჭიქა ვახსენეთ და იმით ჭიქას აწარმოებს პირობითად, ხო? იმათთვის რა იქნება ცირკულარული ეკონომიკის მოდელი, ასე ვთქვათ, ის რომ ახალი ნედლეულის ნაცვლად მეორეული ნედლეულით აწარმოოს? კი ბატონო, აი მე თქვენ ასეთ კითხვას დაგისვავთ. არის კომპანია, რომელიც აქირავებს ავეჯს. ანუ თქვენ შეგიძლიათ ავეჯში ჩვენ ვიგულისხმობთ ჭიქაც აგრეთვე, ხო? ეხლა თებში და ჭურჭელი მაინც ავეჯის ერთ-ერთი კომპონენტი არის, ხო? თქვენ ლაპარაკობთ, თქვენ აწერთ ხელს, რომ მე მინდა ეს კონკრეტული პროდუქცია, ერთ წელიწადში ის თქვენ გიცვლით. როგორ აკეთებს ამას? ის იღებს, შლის ანუ მიაქვს ეს ძველი ყველაფერი გაანახლებს, შეღებავს, გაასწორებს, მიასწორებს და ისევ გამოაქვს. ანუ ეს ცირკულარულობა და წრე გულისხმობს იმას, რომ რაც გადის კომპანიიდან უნდა შემოვიდეს ისევ ის ნედლეული ხუთივე წარმოების ფაქტორი უნდა დაბრუნდეს უკან კომპანიაში. ძალიან საინტერესოა. ეს არის ენერგია, ეს არის ნედლეული, ეს არის ფინანსები, ეს არის ხარჯი გაწეული დამზადების დროს, ანუ labor cost, ანუ როგორ ვთქვათ სწორედ სამუშაო ხარჯი და ეს არის ინოვაცია. ნებისმიერი პროდუქტი არის ინოვაცია, ხო? მე ამაზე ვიფიქრე, დავხარჯე ფული და შევქმნი. რაც არ მინდა რომ თქვენ კიდევ ერთხელ გაიმეოროთ.
კი, ეხლა ეს ნარჩენის თვალსაზრისით ნამდვილად არის ეკოლოგიისთვის ძალიან კარგი, მაგრამ მე ცოტა ისეთი კითხვა მაქვს, შეიძლება თქვენ კონკრეტულად არ მოგემართებათ, ასე ვთქვათ, მაგრამ რამდენად ეკოლოგიური შეიძლება იყოს ის რაღაცა ემისია იქნება თუ ასე შემდეგ, რაც აი გადამუშავების დროს კონკრეტული საწარმო ან ქარხანა თუ ასე შემდეგ გამოყოფს ეს თემა რო განვიხილოთ რაღაცნაირად. კარგი, მე შევეცდები დავიწყებ და აკაკი მომიშველება. რა, უყურეთ. ცოტა ინტრიგნული კითხვა. არა, კაი კითხვა არის. კარგი კითხვა და ლოგიკური არის. უყურეთ, პირველად ინედლეული რომ მოიპოვა. საბადოზე. იქ ემისიები ხო გაქვს. თან დიდი ემისიები გაქვს. სხვათა შორის, ცოტა არა გაქვს. მე ამის ტრანსპორტირება, ამის ყველგან გაქვს ემისია რა. იმას დამუშავება უნდა, პირველადი სახით ხო არ ვიყენებ და ნივთებს. იქაც ემისია გაქვს. უყურეთ, აი ამ პირველ ეტაპს ვწდებით საბადოზე მოპოვებას. მეორე ეტაპსაც ასე თუ ისე ვწდებით, იმიტომ რომ ლოკალურად ვაგროვებთ და არ ვჭირდება რა ტრანსესაზღვრო გადაზიდვები და გაქვს გადამუშავება. გადამუშავების დროს არის მაგალითები, რომ 5 ჯერ ნაკლები ემისია ჭირდება ზოგჯერ პროცესებს. გააჩნია რასაკეთებ, ხო? წყალს ნაკლებს მოიხმარ, ხო? ენერგიას ნაკლებს მოიხმარ. ანუ უფრო ენერგოეფექტური და უფრო დამზოგველი ხდება გადამუშავება. აქ ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ გადამუშავების შედეგად უფრო ნაკლებ ემისიას. თუმცა ლოკალურობის მნიშვნელობაც ძალიან მაღალია ამ ყველაფერში, ხო? კი, რაც უფრო ლოკალურად ხდება, ეს სხვადასხვა ნაბიჯები, მით უფრო დამზოგველია ეკოსისტემისთვის. ხო, ეს მნიშვნელოვანი ფაქტორია, იმიტომ რომ ადგილზე თუ გაქვს ნედლეული, ბევრად წინახარ ყველაფერში, ხო? მათ შორის ლოჯისტიკურად, ემისიის კუთხით და ეკონომიკურადაც, ხო? უფრო სწრაფად შეიძლება აწარმოო რაღაცეები, რა. ხო, ეკონომიკურადაც ვთქვით, ხო, ამიტომ ეგრე სასახად არ არის, რომ ახლის წარმოება უფრო ბევრად უფრო მეტ ემისიას იწვევს, ვიდრე გადამუშავება. ნუ ეს გადამუშავებული მეორე არის, რომ რამდენად ტექნოლოგიურად გამართული ხარ, რომ მაღალი ხარისხის პროდუქტს აწარმოებ ისევ გადამუშავების შედეგად, ხო? თუმცა, უყურეთ, წარმოების გაფართოებული ვალდებულების იდეა გულისხმობს იმას, რომ მარტო ის კი არ არის, რომ შენ არჩენებს მიხედე. ამ დროს წარმოებელს ეუბნები, რომ მოდი ისეთი ნივთი გამოუშვი, რომელსაც უფრო ხანგრძლივად მოიხმარ, უფრო დიდი სასწრაფო იქნება. მარტივად შესაკეთებელი იქნება, რომ მომხმარებელმა ეს გამოიყენოს დიდხანს. მოხდებით, ანუ მანდ მიდის ყველა, ეგ არის მთავარი იდეა რა. ამას ქვია ცირკულარული დიზაინი. აქედან იწყება ყველაფერი. ხო, ანუ მანდ მიყვავს ეს წარმოებელი, რომ უყურეთ ეხლა ის ევროკავშირი რო ავიღოთ, ხო? ეხლა შემოდის რეგულაცია, რომ ყველა ტელეფონს უნდა კონდეს თავიდან ხომ ბატარეები ძვრებოდა ადვილად რა. და იგივე დიზაინი უნდა დაბრუნდეს. იმიტომ რომ მომხმარებელმა შეძლოს ეს მოხსნას და ახალი ბატარეა დააყენოს, არ უნდა ჭირდებოდეს რომ წავიდეს და საწარმოში რაღაცა ტელეფონის ბატარეის გამოსვლა რო გჭირდება, ჯერჯერობით შევნა ახალი იყინო, ხო? ეხლა დღეს ისე გართულებულია. იმიტომ რომ ის ბატარეას ვერ იშოვი, მერე უნდა ჩამოიტანოს. თავის დროზე მაგიტო შეიცვალა ალბათ, ხო, რომ გაყიდვები გაზრდილი. ხო, ალბათ რაღაც მომენტში გაყიდვებს ზრდის ის რომ ნაკლები სასიცოცხლო ციკლი აქვს, ესეც ზრდის, მაგრამ ისინიც მივიდნენ იქამდე რომ ეს ნედლეული აღარ არის, ხო? აღარ არის მისაწვდომი. ეს განსაკუთრებით ახლა ერთი ამბავი რო არის ათეხილი ამ მეტალებთან დაკავშირებით, ხო? რატომ არის? ხო, იმიტომ რომ ფიზიკურად აღარ არის, იწურება რა და ამას ხვდება ყველა და ამიტომ ამ ბრენდებისთვის, განსაკუთრებით დიდი ბრენდებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ნუ მათ დაიწყეს ამ მიმართულებით ნაბიჯების გადადგმა. მივადექით ამ ხარისხს მოკლედ. მე მგონია, რომ ცირკულარულ ეკონომიკაში ბევრად უფრო მნიშვნელოვანია ხარისხიანი პროდუქციის წარმოება, იგივე მიზეზით, რაც გიორგი თქვა, რომ თუ ისევ მე უნდა დამიბრუნდეს და ჩემი ასე ვთქვათ თავშესახლელი გახდეს ის ნივთი, ხო? მირჩევნია, რომ თავიდანვე ხარისხიანი იყოს. სწორად დავგეგმოს, სწორად შევკნა პროდუქტი. ეს არის ზუსტად პირველი ის building blocks, ანუ ის ფუნდამენტი. ყველაფერი იწყება ცირკულარული დიზაინით. პროდუქტი ისე უნდა იყოს შექმნილი, უნდა იყოს კომპონენტები სწორედ შერჩეული, ადვილად უნდა იშლებოდეს, ადვილად უნდა ასე ვთქვათ, იწყობოდეს, რომ ნებისმიერი გამოყენებული კომპონენტი იყოს თავისუფლად კიდევ ერთხელ ჩაშვებული წარმოებაში. სამწუხაროდ ბიზნესი ამას ჯერ ვერ ფიქრობს კარგად. მე სხვათა შორის მქონდა ძალიან საინტერესო
business case-ი დაწერილი Ashley Furniture რო არის თქვენ თუ იცით, ამერიკული ის რა ქვია, ავეჯის მაღაზია, როგორ შეეძლო Ashley Furniture სწორედ გაეკეთებინა კომპონენტები თავისი ავეჯისთვის, რომ ეს კომპონენტები ნებისმიერ მომენტში შეიძლებოდა მაგიდიდან მერე გადასულიყო დივანზე, დივანიდან სავარძელზე და ასე შემდეგ. ანუ აი ეს არის თავიდანვე არის ეს ყველაფერი დასარეგულირებელი. ბიზნესი ჯერ ამას ვერ ხედავს. იმიტომ რომ ბიზნესი მიჩვეულია იმ ძველ სისტემას, რომ დარეკა ჩინეთში შეუკვეთა, დაიდო პორტში 30 დღეში ჩამოვიდა ამერიკის კონტინენტზე, ან სიეტლის პორტში შევა, ან სან-ფრანცისკოს პორტში შევა, გადმოილაგება და ყველაფერი კარგად არის. ანუ ჩვენ ცოტა რომ ფართოდ რომ ნახოთ, business as usual, ანუ ბიზნესი როგორც მიჩვეული ვართ, არ ვიცი როგორ თქვა სწორედ ქართულად, აღარ არსებობს. ტრადიციული ბიზნესი დაინგრა და დაინგრა ეს კიდე როცა მოხდა პანდემია. მე ვფიქრობ, პანდემია იყო ის პირველი ეტაპი, რაც ასე თქვა ზარი შემოკრა, რომ ეს არ მუშაობს მეგობრებო. რაღაცა სხვა უნდა დაიწყოთ ახლა ფიქრი. პლუს ამას დაემატა აი ეს კონფლიქტები. და მე საერთოდ ვფიქრობ, რომ ჩვენ შემდეგი 3 წელიწადში, 3 წლის თავზე აუცილებლად გვექნება დიდი ომი ევროპის კონტინენტზე. ეს ჩემი სუბიექტური აზრი არის. ამიტომაც ეხლა არის საჭირო, რომ ქვეყნებმა დაიწყონ აი ამ თავისი ნედლეულის მობილიზება. და თვითკმარობაზე გადის. თვითონ ჩინეთი გადადის თვითკმა, ანუ ნახეთ რატომ მოდის ჩემთან ეს იდეები, ხა მე სამხედრო ანალიზებსაც ვკითხულობ ევროპაში და ეკონომიკას, მაგრამ მე როცა ვხედავ, რომ უდიდესი მოთამაშე, როგორც არის ჩინეთი, ყველაფერს აკეთებს, რომ გახდეს თვითკმარა სისტემა, ეს მე უკვე მაფიქრებს, რატომ აკეთებს ამას? და რო ჩვენს რაღაცა იგივენაირად უნდა მოვიდა. ცირკულარული ეკონომიკა დღეს რო ასე ვთქვათ ევროპაში რო ლაპარაკობენ ჩვენ მოწინავე ქვეყანა, საერთოდ არ იყო ეს იდეა გავრცელებული ევროპაში. პირველმა 2000-იან წლებში ჩინეთმა დაიწყო ამაზე ლაპარაკი და ჩინეთმა მიიღო სახელმწიფო დონეზე ეს თელი ფსიქოლოგია, ხედვა და ფილოსოფია. ამიტომაც დღეს აი ეს ყველაფერი უნდა დარეგულირდეს, იმიტომ რომ მე ერთ-ერთ ბანკში დამპატიშეს, ასე ვთქვათ, ფინანსურ ინსტიტუტში არ დავასახელებ მაინც. და მე სხვადასხვა ეს სურათი დავხატე, რომ ჩვენ მომავალში გავიყოფით, ანუ გლობალიზაცია დამთავრდა. არის რაღაცა პერიოდი ისტორიაში, რომ ყველა ჩვენ ვართ ამხანაგი, მაგრამ მე ადამიანის ამბიციები ყოველთვის იზრდება. ეს არის ადამიანის ბუნება. ამიტომ ეს ამბიციები რო იზრდება, მე იწყება კონფლიქტები. და ზუსტად ეს ხდება დღეს. ჩვენ ვიყოფით. ამერიკა ცალკე არის, ევროპა ცალკე არის, აზია რაღაცა იქით გადავიდა, მე აზიას ჩინეთს უკვე ცენტრალური აზიაც აინტერესებს. და მაგ შემთხვევაში რა თქმა უნდა, ცირკულარული ეკონომიკა არის ყველასთვის ზუსტად, იმიტომ რომ ეხლა ჩვენ თუ გვინდა რაღაცა ნედლეულის წამოღება ჩინეთიდან, ის გეტყვის, რომ შენ თუ ჩემ ინტერესებს არ გაითვალისწინებ პოლიტიკოს, მე შენ ამ ნედლეულს არ მოგცემ. მე ჩვენ ასე ვაკეთებთ. ხო და თვითონ მექანიზმიც ძალიან განსხვავებული. ხა თქვენ თქვით, რომ ბიზნესებს უჭირთ გადაწყობა, მაგრამ მეც ძალიან ახლა რაღაცა იმდენად განსხვავებული ინფორმაცია შემოდის ჩემ გონებაში, ასე ვთქვათ, რას წამოთ. სრულიად რაღაცა სხვა პარადიგმა, სხვა რამეზე გადაწყობას გულისხმობს ფაქტიურად, ხო? თვითონ მომხმარებლებისთვისაც არ იქნება, მე ესე მგონია. ადვილი? ადვილი აღარ არის, იმიტომ რომ ნახეთ, ყველაფერზე გაიზარდა ფასი. რატომ გაიზარდა ყველაფერზე ფასი? პირველ რიგში, იმიტომ რომ ნედლეული აღარ არის იმდენი. ჩვენ თუ მაგალითად რაღაცა კონკრეტული მეტალის ამოღება გვინდოდა, ამოტანა გვინდოდა და ამაზე იხარჯებოდა, რა ვიცი, 1 მეტრით უნდა ჩავსო, დღეს უნდა ჩავიდეთ 10 მეტრით, ქვემოთ მაგალითად. 10 მეტრით რო ჩავიდეთ, უდიდესი ფული უნდა დაიხარჯოს ამ ტექნოლოგიების შექმნაზე, ხო? ეს მილიარდებზე არის საუბარი. ამიტომაც ის ლაპარაკობს, მე თუ მილიარდი დავხარჯე, შენ მე უნდა გადამიხადო გაზრდილი ფასი. და თან რასტორი ეკოლოგიაზეც ბევრად დიდი დაწოლა მოდის, ეკოლოგიაზე უდიდესი დაწოლა მოდის. აბა რა. და მე ეს ეკოლოგია ჩვენზე როგორც ადამიანზე, ადამიანის ჯანმრთელობაზე ურტყავს. აი რატომ გონიათ ამერიკის კონტინენტზე ყოველი ხო ყველაფერი
კარგად არის, ხო? წარმატებული ქვეყანა, კარგი სისტემა არის, წესი და რიგი ძალიან ჯამთელი ხალხი უნდა იყოს. ნარჩენების მართვით ამერიკა სულაც არ არის პირველი. არა, მე ნახეთ რაზე ვლაპარაკობ იმაზე, რომ ის არის შემდგარი ქვეყანა. ხო, მოდით არ ვთქვათ ამერიკა, კოლექტიური დასავლეთი, კანადა, ინგლისი, მაგრამ ყოველი მეორე არის დაავადებული მაგალითად კიბოთი, რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ეს ყველაფერი მერე ჩადის მიწაში და მიწიდან მერე ჩვენ ვიკვებებით, ხო? კიტრი, პამიდორი, კარტოფილი, ეს ყველაფერი ჩვენ ორგანიზმში ჩადის. იმიტომ რომ თვითონ სამყაროც ხო ესე არის მოწყობილი, რომ იქაც ცირკულარული პროცესები არის და ჯაჭვი არის, საკვები ჯაჭვები და ყველა შენ თუ ამას სადღაც ამ ჯაჭვს დააბინძურებ, აქაც მიიღებ ამ შედეგს. აი ახლა საქართველოში ყველა უყვეთ, რატომ არ არის პამიდორი ისეთი გემო, რომელიც აი ჩვენ იქ ვართ მიჩვეული, რატომ არ არის? იმიტომ რომ ნიადაგი აღარ არის და ნიადაგი რატომ არ არის? იმიტომ რომ საკვები, ნარჩენები აღარ გამოვიყენებთ ჩვენ როგორც სასუქ მასალას. ეს ხო როგორც 2x4 არის აგროსფეროში რომ სასუქი უნდა მიცე მიწას რაც შეიძლება ორგანული ჩვენი ფერმერი დღეს რას აკეთებს მიდის ყიდულობს აზოტს და უყრის რატომ გიკვირთ აზოტზე უარესებსაც ისეთ ხალხებს იყენებენ მე მეცაც გეტყვი ხო მე კერძო სახლი მაქვს ეზოთი და იქ სცენარებს თუ არ შეწამლავ ყოველ წელს ემართება გარკვეული დაავადება. ნებისმიერ ხეს, რა, არ აქვს მნიშვნელობა, რომელი იქნება. ხო და წარმოიდგინეთ უკვე ისეთი ბუნებრივ პირობებში სცენარებს უჭირთ არსებობა. იმიტომ რომ არ არის ბუნებრივი ეს პირობა, მით უმეტეს თუ თბილისის საუბრო. მით უმეტეს, იმიტომ რომ იმდენად ჰაერი უკვე ნამდვილად არ არის. ვიზუალურად რო ხვდები რომ ჰაერი რამდენად დაბინძურებული არის, წარმოიდგინეთ რა ხდება ჩვენს ფილტრებში, ხო? ხო და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს თემები. ანუ ერთმანეთთან კავშირში რომ დაუბრუნდეთ რა გეგმები გაქვთ სულ იმედი მაქვს პოლიტიკიდან ასე თქვა. ვეისლესის გეგმები ჩვენ საკმაოდ ისეთი ძელვადიანი გეგმები გვაქვს რომელიც ვფიქრობთ, რომ ჩვენ გვინდა რომ ეს მოდელი გავხადოთ წარმატებული, რა ეს სისტემური მიდგომა და გვინდა რომ ძალიან ბევრი შესაძლებელი პუნქტი შევქმნათ და ეს გვინდა რომ ეს კომფორტი კონდეს თვითონ მომხმარებელს, ანუ მოსახლეობას, რომ თავის სახლთან ახლოს იცოდეს, რომ არის ეს ადგილი, სადაც მივა და ჩააბარებს და მერე ამას ზედმეტი ძალისხმევის გარეშე, რომ აი სადღაც უნდა წავიღო და წაიღოს და არ წავიდეს და აი ამისკენ მივდივართ. ანუ გვინდა რომ პუნქტები კონდეს ბევრი მათ შორის მუშაობთ ახალ დიზაინზე, გარე განთავსების ურნები გვინდა რომ გარეთაც განვათავსოთ, ოღონდ ამას თალკე თქვათ მოდელი ჭირდება რა, იმიტომ რომ მუნიციპალურ ტერიტორიაზე მუნიციპალიტეტებს უნდა მოველაპარაკოთ, კერძო ტერიტორიებზე შეიძლება რა თქმა უნდა და სატესტოდ ეხა წელს გვექნება უკვე და რამდენიმე ურნა და ეს რეგიონებსაც ეხება? რეგიონებშიც გვინდა რომ გავაქტიურდეთ და ხშირად ვითხოვენ რეგიონებში. კი. დასავლეთ საქართველოში გვაქვს დაგეგმილი ონისძიებები და რამდენიმე ქალაქში უკვე დაიწყება ეს ამის მოწყობა და მე იქ თუ ამან სწორად იმუშავა, სხვა ქალაქებზეც გავავრცელოთ. ანუ რეგიონები ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი მიმართულება იქნება, რა თქმა უნდა. მეორე რომ ეს აუცილებლად ეს გადამუშავების ნაწილი გვინდა რომ ხელი შეუწყოთ რომ კომპანიებს რა ვინც არიან ჩართული და ეს კერძო ბიზნესი არის რა თქმა უნდა თუმცა ჩვენი როგორც MGM წარმოებლის გაფართოებული ვალდებულების ხელშეწყობა იქნებათ მათ რომ ეს ნედლეული მივაწოდოთ და მათ კონტენტ ნედლეული რომ გადამუშავონ დიდი ინვესტიციებზეა საუბარი რა დაახლოებით ამ 4-ვე მიმართულებით ჩვენ ქარხანა რომ საწარმო რომელიც საშუალო ზომის საწარმო იქნება მინიმუმ 50 მილიონზეა საუბარი რა, მაგრამ ეს მოაგვარებს ძელვადიანად ყველა იმ პრობლემას, რაც ჩვენ გვაქვს დღეს, ხო? შეიკრება ის რაღაცა ამიტომ ჩვენ ამ პროცესებს ხელს შევუწყობთ, რომ მათ ეს ინვესტიცია ჩადონ და გარანტიას მივცემთ, რომ ნედლეული ასე ჩვენ შევაგროვეთ, მათ მივაწოდებთ და
ცნობიერებს ამაღლების მიმართულებით გვინდა რომ ძალიან გავაქტიურდეთ კიდე ყოველ დღე ჩვენ გვაქვს მომართვა, მათ შორის ეს იქნება სკოლა, უნივერსიტეტები, ორგანიზაციები, მათ შორის ინტერესები, გვეუბნებიან რომ მოდით ჩვენც დავდოთ თქვენს კურსს, შევაგროვოთ ბატარეებს. ეს უკვე მეტყველებს იმაზე რომ გარკვეულწილად ჩვენ შევძელით რომ მივაწოდეთ ეს ინფორმაცია. დაინტერესეთ. დავაინტერესეთ. სკოლებში ძალიან თხოვენ. მე მაქვს ხოლმე ხშირად შეხვედრა ბავშვებთან სკოლაში, სხვადასხვა ეკოლოგიურ საკითხებზე და სულ აქვთ ეგ მოთხოვნა, რომ აი რაღაცა ჩვენთანაც რომ იყოს, უფრო ადვილად ჩავაბარებდით და ხო და ეს ძალიან გვინდა რომ ეს ამ მიმართულებითაც მივიმუშაოთ პროაქტიურად, უფრო ეფექტურად, მათ შორის. ამ მიმართულებებზე ხო არ აპირებთ, მაგალითად შესაფუთ მასალებზე ჩემი იცით რა არის შესაფუთ მასალებზე თუ მიიღებს სახელმწიფო რეგულაციას, აუცილებლად ჩავერთვებით, იმიტომ რომ ჩვენ იმდენი გამოცდილება გვაქვს უკვე ნარჩენებთან დაკავშირებით. მანამდე სანამ ეს წარმოების გაფართოებული უღალატებულება შემოვიდოდა, წლებია ჩვენ ნარჩენების მიმართულებით მუშაობთ, მე და ჩემი მეგობრები და ამიტომ გვაქვს ძალიან ისეთი დავაგროვეთ, ესე ვთქვათ, გამოცდილება და ცოდნა. და ამიტომ გვინდა რომ სრული შევიტანოთ თამაში, რომ გრძელვადიანად მე წლები რო გავა, ამის საფუძველის ჩაყრაში ჩვენ გვექნება მონაწილეობა მიღებული. თავარი ეს არის ჩვენთვის მამოტივირებელი, ესე ვთქვათ. ხო, უკვე ძალიან დიდი. ხო, და რეგულაციებიც ეხლა იქ როგორ არის, იცით, მაგალითად, საფრანგეთში 25 მიმართულებით არის ესე წარმოების გაფართოებული ვალდებულება, რაც საფრანგეთი დიდი ქვეყანაა, რა თქმა უნდა, მაგრამ სხვადასხვა ქვეყანაში ხო, ბევრი მიმართულებით არის. ჩვენ ავიღეთ 4 ძირითადი, იმიტომ რომ სპეციფიკური ნარჩენი იყო და ამის მოვლას ესე ვერ ვახერხებდით. მათ შორის მე უნდა დამატებული იყო შეფუთვის ნარჩენები, რაც ყველაზე დიდი არის, ხო, როგორც ნაკადი და ასევე ავტომობილები წყობრიდან გამოსული, რომელსაც დაარეგულირებს კანონმდებლობა და ესეც ხო 6 გვექნებოდა და მე კიდევ ვიფიქრებდით რომ აი რა შეიძლება დაემატოს და რაზე შეიძლება ვიზრუნოთ. ეხლა თვითონ ამ მიმართულების გაზრდაზე არის საუბარი, რომ დაგემატოთ კიდე რომელიმე. კი, ამ რეგლამენტებზე არის საუბარი, ეს მთავრობაშია, ეს ორი რეგლამენტი 6 იყო თავიდან და როცა ამაზე დავიწყე ფიქრი, იყო 6 შეფუთვები და მანქანები, ავტომობილები. ხო, ავტომობილები ვფიქრობ რომ მალე იქნება ალბათ. აი ეგ მაინტერესებდა. ხო, მალე იქნება, შეიძლება ანუ შემდეგ იქნება ავტომობილები. შემდეგ იქნება ავტომობილები, წელს ველოდებით ამას და ნუ შეფუთვაზეც გვინდა რომ სურვილი გვაქვს, მე ძალიან მინდა. სამწუხაროდ ამაზე მე ვერ გიპასუხებ, ჩემი კომპეტენცია არ არის. მე ძალიან ახლა თავიდან აღნიშნე, რომ ცირკულარული ეკონომიკა დიდად ესე შეიძლება არ იყოს ეკოლოგიასთან კავშირში და სიმართლე გითხრათ, მე პირიქით მომწონს ეგ ამბავი, იმიტომ რომ ხშირად დარწმუნება ჭირდებათ ხოლმე ადამიანებს, რომ ცირკულარული ეკონომიკა არ გულისხმობს, რომ რაღაცა ეკოლოგიის სასარგებლოდ, ასე ვთქვათ, ეკონომიკას მიადგეს ზიანი. და ძალიან კარგი არის ეგ გამიჩნდა, ძალიან მომეწონა და პირიქით არის ხოლმე ხანდახან, ხო? ხო, ხშირად გონიათ, რომ ანუ თუ რაღაცას ვაკეთებთ ეკოლოგიის სასარგებლოდ, აუცილებლად რაღაცა სხვა უნდა დავაზიანოთ, ან ვიყოთ უფრო ჩამორჩენილები, ან უფრო ღარიბები და ასე შემდეგ და მაგის ახსნა თქვენგან უფრო კარგი იყო მოკლედ მაგის მოსმენა. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით ჩვენთან და გვესაუბრეთ ეს საინტერესო თემებზე. მე მგონი კიდევ მოგვიწევს ჩვენ ბევრჯერ მიბრუნება ამ თემებთან. გემშვიდობებით თქვენ, გემშვიდობებით ჩვენს მაყურებელს და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ძალიან აუცილებელია მოიწონოთ ვიდეო, გამოიწეროთ ჩვენი არხი და მოგწეროთ კომენტარებში, რომელი თემის განხილვა გსურთ, ან რომელიმე კონკრეტული სტუმრისგან თუ გნებავთ, რომ მიიღოთ ინფორმაცია ამა თუ იმ საკითხზე. ნახვამდის, მადლობა. დიდი მადლობა. კარგად გზარდებოდეთ.